ისევ და ისევ ოდისეა 5-დან 5 ნაიომნიცა აიყვანე პლენად. ჩავიგდე ხელში. შეგიძლია დათვალოთ ეკრანზე. 2-4 5. ბაზარი არ არის, იგრედაც შეგიძლია დათვალოთ. 2 წინ, 3 უკან. 2 წინ და 3 უკან. აქედან ავიყვან საუკეთესოებ, დანარჩენს გავანადგურებ. არის აი ესეთი კამეშიკი. არის აი ესეთი რუკ აი უმაგრესი ნაიომნიკები. Нам нужны опытные моряки, такие как ты. Друг Айда, нахуй. Лиха. ერთი ავიყონებთ. ნამდვილად მეორე. Я плачу тем, кто не боится опасности. კამეშიკი ფონტენ კამეშიკი. Укрытие, живо. Победа! Базария. იმა როდის გადააპაპედა ჰიპნოსები. ჰიპნოსაი გაიზარა სული. ეს სადმო. უყურე სადმო. Кристи от Титании. Ага, спартанский центурион. Эсэце греме гобре, гори я выпали, сами гаванат гулет. Эсэц мокле видео, да лайкет да камуитерет апи. Апинели шемогвахла. ყველაზე უმოკლესი ვიდეო, მაგრამ მაგარი ვიდეო. მხოლოდ საუკეთესოები ამყავს. შლეიში. აი აი ესეთი ჩლენი მაქ. საუკეთესო ნაიომნიკები. ფეს ბაზარა. ვიტელი ჩლენი. გაძლიერება უმაღლეს დონეზე. Ай, короче, где мне идти сюда? Ну, смотрите, вот это видео, да, лайкайте, да, гамуйте, да, так мало, да, чем я.